სოსი მიწისთხილის კარაქის სოუსით. ჩემი აზრით, ნუდელსში ყოველთვის ყველაზე მთავარი არის სოუსი. სოუსი აძლევს ხოლმე რაღაც იმ განსაკუთრებულ გემოს, რის გამოც მოგვწონს ხოლმე ესა თუ ის ვარიაცია ნუდელსის. მიწისთხილის კარაქი, ერთმანეთში გაზავებული სოიოს სოუსი და წყალი პროპორციულად, რაც მთავარია ლიმონი უნდა ჩავაწუროთ. კარგად უნდა აუღიოთ, დაბრაწულ ქათამთან გადავიტან ნუდელსაც და მოვასხავ სოუსს. ინგრედიენტს, რომელიც მთავარ როლში არის. ეს არის ვერმიშელის ნუდელსი და შესაბამისად მოხარშვა არ სჭირდება. მხოლოდ ადუღებულ წყალში ჩავდე და გავაჩერე თავდახურულ ქვაბში 5 წუთის განმავლობაში. ასეთ მოტკბო სოუსიან ნუდელსთან ძალიან მიყვარს მორიი და ახალი ხახვი და მოდი ახლა ამ ორი ინგრედიენტით დავასერვირებ ნუდელსს. საუკეთესო შემთხვევაში მოაყარეთ მოხალული სეზამის მარცვლებით, ქათამს უხდება უძალიანესი. ასე ცოტა ინგრედიენტით, ასე სწრაფად, მარტივად და რაც მთავარია, გემრიელად მე ჯერ ნუდელსი არ მომიმზადებია. 10-დან 10 და ეს სოუსი ნამდვილად.